მაგის სამ მეგობრებო. თქვენ უყურებთ Top Arcs და მე დღეს ამ ვიდეოში გასაუბრებით საუდის არაბეთის 17 ფაქტზე. მოდით დავიწყოთ. პირველი. ქვეყნის შემოსავლის 45% ნავთობიდან მოდის. მეორე. ქვეყანა მეოთხე ადგილზეა უმაღლესი სამხედრო ხარჯებით. მესამე. ქვეყნის მუშაობის 80% უცხოური წარმოშობისაა. მეოთხე. სოფლიოში ყველაზე დიდი ნავთობის რეზერვები მდებარეობს გავარში, საუდის არაბეთში. მეხუთე. საუდის არაბეთი ფართობით სოფლიოს 13-ე ქვეყანაა. მეექვსე. ქვეყნის მოსახლეობის 57% 24 წლამდე ასაკის არის. მეშვიდე. ქვეყნის ჯანმრთელობის ხარჯები 20 მილიარდ დოლარს აღემატება. მერვე. დედაქალაქ ელ-რიადში ყოველდღიურად 100-ზე მეტი აქლემი იყიდება. მეცხრე. საუდის არაბეთში შენდება სამეფო კოშკი, Kingdom Tower, რომელიც მსოფლიოში ყველაზე მაღალი ცათამბჯენი იქნება. მეათე. ქვეყანაში ქალებს ავტომობილის მართვა ეკრძალებათ. ჯერჯერობით სამწუხაროდ ეს კანონი კვლავ აქტიურია. გარდა ამისა, მსოფლიოში ერთადერთი ქვეყანაა, სადაც ქალებს ავტომობილის მართვა ეკრძალებათ. მეთორმეტე. არაბეთის ყველა სუსტის სქესის წარმომადგენლის ვალდებულებას წარმოადგენს შავი ტანსაცმელი. მეცამეტე. ბავშვებს არ ქმევენ მხოლოდ ისეთ სახელებს, რომელიც არ არღვევს შარიათის კანონებს. მეთოთხმეტე. იკრძალება თოვლის კაცის გაკეთება. შარიათის კანონების თანახმად ქვეყანაში თოვლის კაცის გაკეთება აკრძალულია, მიუხედავად იმისა, რომ არაბეთში ძალიან იშვიათად თოვს. მეთხუთმეტე. ჰომოსექსუალებს სიკვდილით სჯიან. მეთექვსმეტე. ქვეყანაში იკრძალება აზარტული თამაშები. ასევე დაუშვებელია ნარდის, ჭადრაკის, დომინოს და მსგავსი თამაშების თამაში. მეჩვიდმეტე. და ბოლოს. საუდის არაბეთში არ არსებობს სიყვარულის დღე. ამ დღეს აკრძალულია წითელი ფერის სამოსის ჩაცმა და ამავე ფერის პროდუქტის გაყიდვა. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, მადლობთ რომ მიყურეთ და აუცილებლად გამოიწერეთ არხი. ნახვამდის.